ცოტა შორშორს დადეკი, ჭუბი არ მოგივიდა. ჩემან ორმა ახლობელმა დუშეთში დაიწყო კოკა-კოლას შემოტანულ ბიზნეს მოკიდეს ხელი არხოტიონმა, გოგი ციკლაურმა და აწაბიონმა გიგია გოგოჭურმა. ბიზნეს დაიწყეს ბიჭებმა. ბიზნეს დაიწყეს ბიჭებმა, ფულმადის კონა კონაზე, არხოტზე აღარ ფიქრობენ აწაბე ანა ტორაზე, ილოცვენ ეკლესიასა არაგვის პირის გორაზე, თქვენს ცოლებს ვერ ვინ დასცინებს უქნარა ქმრების ყოლაზე. Tialo Jipitauro, Gatsulilo Coca-Cola. Tisoli Kokeli, Salam Shrovelman, Eliko Papia Shulmer, Natulobis, Suprasan, Seshmakot Shavami Dariela Tolemin. Argida Papia Shulo, Hmalsro, Parshama Ageba, Zlierva Dagonebuli, Helgamimar to Ageba, Rashua Natel Mironi, Tavariari Gageba. დღეს მე და ნოდარი დავთქვით, რომ უნდა შევხვედრიყავით სოფელ წითელ სოფელში ერთი მეორეს, მაგრამ დაეზარა ნოდარის და პიტაპი დიდუბემდე ჩამოყვა ავტობუსი და იქ შევხვდით, მერე ტელეფონებით მოძებნეთ ერთი მეორე. ანუ ჯორდანოს ბრუნოს პრინციპი დედამიწა ბრუნავს. არ ჩანხარ ოდიშელიძე, ჯ ბრუნოს უარ მყოფელი, სიცხვილისაგან აღარ გაქ თავ კარში გასაყოფელი, ეძებე დიდუბეშია დუშეთის წითელ სოფელი. გაიქეცი უკვე. მოგესალმებით მეგობრებო, უზომოდ ბედნიერი ვარ, რომ ამ დიდებული თეატრის სცენიდან მიხდება თქვენთან გასაუბრება. პასუხი ჩემს მეგობარს. კოცონზე დაწვეს ჯ ბრუნო, დაიწვას იმის დამწველი, მეღა შემოვრჩი ქვეყანას ჭეშმარიტების დამწველი, ბრუნავს და კვლავაც იბრუნებს, ვიტყვი კოცონზე ამსვლელი, თან-თან უმატებს ბრუნვასა, თუ ხარ ლუდარყის შამსმელი.